خماربیدن ما کامو غبولی تلفنی آرنا ایریسکرو و آرنا ایری فیسبوک و اینستاگرامی می‌دارم ماشین بذار سکو تاریخ خبر بذار انگلیسی است قلاسی تا دیلیت هات سیلو پر اینستاگرام زیر شوید دیده او هزار تاریخ خبر ویگات سپت آبی مگرم دخیز کردم با باشی رقاص در رقاص مال دکمه آپلیان ولی فرستی سات می‌زیریت هات میرکزه و نیکا شن تاسی شن خر سیف های فایری سوسیال اما سعی میکنم رابلیار خر. اکتیوری. اکتیوری میخوام رابلیار خر. مگر ما این سراغات درس آتار خامه رو کردیم. اما اون سیب سیرده میخوایم. میذارین دوست داری اکتیوری میخوام رابلیار. آخ. راک نه اینستاگرام است دا فیس بوک است. میخوام تغییرم کرد اول اوتوریسه فورش این سطح خلاص میخوام رابلیار. دامی اسات میارم گوله با سر تو دادم یعنی من سریت فدس فیس بوکیش است. خب که گوله با یک تا میارم این سنو مگالی. تا اریت خواه فیسبوکش شسخه دام ایم دامیانی شسخه برام اومد از سایتی شکم دخواه مارک زوکربرگی برام اومد چون این تخور با سرت چه تسوال خواه اپوکا دارس اما دایی خیلی دغدغه سریس مارک زوکربرگیس نه دباده بیست خدا این دغدغه گفت اوت است ترامتی تلیس زلیم پاتارا مارک زوکربرگی نیویورک استاتی ابرایل بیس اوجاخشی دایی بادارو دست از اسکولاشی سالوب دا پارالورد پروگرام میره بدایی تو. تا اون دپیروالد ماسیت ات سرت کامپیوتر کامپیوتر روی برنامه اسکان میتاره. برای دست مارکی میذخه کلاشی خود زلیم پاتاره ایگا. این درستیس آمریکاش زلیم پopular روی سامگی دو تماشی ایگا سخلات ریسکه. دهیم تماشیس کامپیوتر روی ورژیا شکنم. اگر تو اسکالیس اسکشی داده را برنامه امپسام پلیر وینم پرو اسرپا. رومال سات مام خمره بلیس موسیقالوری گمون نبیس گانالیزه باشه. رو دست از برنامه اینترنتی کاموچ دا مایکرو سوفتیم زدی که میسن از لود 2 میلیونی دلاری که دای خدا دا آخر کد زد. زوکربرگ تایید کمپانی اشی میاد زد. مگر مارک ما اون سناری که دا صوتی لب میگه. او اریگان از خدا مایکروسوفتی شم تهاوزه بازه. تا هارواردیس اونیورسیتی چه باره بیز که دا صوتی لب میگه. از اون سناری هر اری هارواردیس اونیورسیتی چه باره با مگر. اون سناری اری ایسرم چه باره هارواردیس اونیورسیتی چون آرا پروگرامی ره بازه. آرا مت پسیکولوژی و پاکولته زم. اتیلا تا. را ای خوشتر کنم. یه پسیکولوژی از کافزابوت هاییدن بولم. آچه مار. صورت هر واردیس آتارا و تاخیدن مارک زوکربرگ ما تابستی پروductی آنو فیس بوکیم سوفیوکسل شیگاوشوا. اینسپیراتیا هر واردیس اونیورسیتیس شیداکسلی خواستالیان ساینترسون دتالیا روموسا تخصصیگنی آنو فیس بوکی ارقا. شیداکسلی خواهد گلی سادت خالوت لیورت که خود لبادا سخم تغانه و سادت متصمولی استودنت بیس منتصم بیدا پاتو. آم سخم تغانه و سپید روگر سکت خواهد بود. این سیگنی ارگار سایدان شم تکمشی میسما شم کنیل ما سوچیالو ما سایت ما میگو ساخل زاده با فیسبوکی پیروالی پیر سیگنک ای من هارواردیس اونیورسیتیس توی شکناریس توی ساتس من اونیورسیتیس منتسم تا بازا گاته خدا همیز گامو میسیم اونیورسیتان گاری تخوی ساکی تخیت ایگا مگرم هارواردی ستودنت بیس متخونیت مارک ما ایسه واقعت گینا از سرویسی دا صداخانشی تیتکوی ستودنت بیس نخواری دارگیستوی دا و تم سایت جگوپ بیس تویت ارگانیزه شاید زود تندتان استایتی پopular رو لخته بوده استudent ابشیرم دن متوجهی مارکس آنالوگی رو استایتی شکل نیست خونیت میمارته استنفوردیس کولومبیس دا ایلیس اونیورسیتت دبمات سه تی پopular رو لگفت چرسی شیداکسلشی دشم ده بوقای آوریت از آتخیت لیس آتخته بر واسطه دست استایتی دارست سامکارو سرولیت شاید سال دست استایتی کاکتی و دام مارک ما ژورنالیست ابسکاموت خدارم کسلیم خالد شوید درشی شکل نه. فیسبوکیس
შექმნაში მარკ ცუკერბერგს 4 მეგობარი დაეხმარა ადამიანები, რომლებიც ჰარვარდის უნივერსიტეტში მარკთან ერთად ერთ ოთახში ცხოვრობდნენ. ესენი არიან მაკკლოუმი, სევერინი, მოსკვიცი და ჰიუზი. მათი წყალობით ახლა შეგვიძლია საინტერესოდ გავატაროთ დრო მეგობრებთან საუბრით ახალი ამბების წაკითხვით და ვიდეოების ყურებით. მის გენიალურობას მოწმობს მომხმარებელთა უზარმაზარი და მუდმივი მზარდი რაოდენობა. მარკმა თავისი ბიზნესის განვითარებისთვის მთელი დანაზოგი დახარჯა და როდესაც მიხვდა, რომ დამატებით დაფინანსება სჭირდებოდა, სწავლა მიატოვა და მეგობრებთან ერთად კალიფორნიაში, პალო ალტოში გაემგზავრა. შეხოთაშორის ფეისბუქის სათაო ოფისი, ასე ვთქვათ. სწორედ აქ არის გადარჩა. კი, დარჩა. 2004 წლის ზაფხულის მიწურულს ცუკერბერგმა გაიცნო ანგარიშწორების სისტემის PayPal-ის დამაარსებელი პიტერ ტილი, რომელმაც მოლაპარაკებიდან 4 საათის შემდეგ ცუკერბერგის კომპანიაში 900 მილიონი ინვესტიცია განახორციელა. ეს არ იყო დიდი ინვესტიცია, მაგრამ ცუკერბერგმა მისი გონივრულად გამოყენება მოახერხა და ფსიქოლოგიაში გამოყენება. ცუკერბერგი აპირებდა ჰარვარდში დაბრუნებას, რადგან თავდაპირველი საქმე წარმატებით არ მიდიოდა, მაგრამ საბოლოოდ მან გადაწყვიტა კალიფორნიაში დარჩენა და დღემდე არ დაბრუნებულა ჰარვარდში ის როგორც სტუდენტი. ანუ ჰარვარდ ომი არა. დიპლომოს როგორ გააკეთე? ამერიკის შეერთებულ შტატებში 2010 წლის 15 ოქტომბერს მარკ ცუკერბერგზე და Facebook-ზე შექმნა ფილმი სახელწოდებით სოციალური ქსელი, რომელიც Columbia Pictures-მა გადაიღო და მთავარ როლებს ენდრიუ გარფილდი და ჯესი აიზენბერგი ასრულებენ. ფილმი არის კომედიური დრამის ჟანრში, სოციალური ქსელი 2010 წლის ამერიკული დრამა, სოციალურ ქსელ Facebook-ის დაარსების და მასთან დაკავშირებულ სასამართლო პროცესების შესახებ მოგვითხრობს. ფილმის რეჟისორია დეივიდ ფინჩერი. არონ სორკინის სცენარი დაფუძნებულია ბენზმი რიჩის წიგნზე. ამერიკის შეერთებულ შტატებში ფილმის პრემიერა გაიმართა 1 ოქტომბერს, რასაც მოყვა კრიტიკოსების პოზიტიური შეფასებები. ოქროს გლობუსის 68 დაჯილდოებაზე ფილმმა მიიღო ყველაზე მეტი 3 ჯილდო, მათ შორის ნომინაციაში საუკეთესო სურათი დრამა. ასევე მან დაიმსახურა 8 ნომინაცია ოსკარზე, მათ შორის საუკეთესო სურათის კატეგორიაში. ფილმს ბაფტას ჯილდოც აქვს მიღებული კატეგორიაში საუკეთესო რეჟისორი და საუკეთესო მონტაჟი. ფილმიც კი გადაიღმარ, არიყო ახლა ღირსი, რომ ფილმიც გადაიღო მათ. ესე იგი, მიუხედავად იმისა, რომ მარკ ცუკერბერგი მსოფლიოში ყველაზე ახალგაზრდა მილიარდერია, ის არასდროს ხარჯავს ზედმეტ ფულს ცნობილ დიზაინერების სამუშაოში. თუ დავაკვირდებით, ყოველ გამოსვლაზე იქნება ეს ოფიციალური თუ ინტერვიუს სახით ძალიან მოკრძალებულად. ასე და აი ეს მაისური ძალიან ხშირად ხდება ხოლმე მის გარდერობში, ხო? აი ამ ფერის ჩოულებრივი სადა მაისური. არც მარკის მეუღლე გამოირჩევა პომპეზურობით, ისინი 2012 წელს პომპეზურობით კორცინდნენ. პრისცილა ჩანი, ჩინელი ემიგრანტია, მისი მშობლები ძალისხმევას არ ისჩურებდნენ, რათა მათი ქალიშვილისთვის აეხდინათ ამერიკული ოცნება, რომ კარგად ესწავლა და ჰარვარდის უნივერსიტეტში მოხვედრილიყო. სწორედ ჰარვარდში სწავლისას გაიცნო მარკ ცუკერბერგი. არის ასეთი მოსაზრებაც, რომ ცუკერბერგმა და მისმა მეუღლემ ჰარვარდის უნივერსიტეტის საძმოს წვეულებაზე ტუალეტის რიგში გაიცნეს ერთმანეთი. ჰარვარდის დამთავრების შემდეგ პრისცილა ვლადიმუშავა. შემდეგ კი გადაწყვიტა, რომ მისი მოწოდება ბავშვების ჯანმრთელობაზე ზრუნვა იყო და კალიფორნიის სამედიცინო უნივერსიტეტში ჩააბარა. ახლა მარკ ცუკერბერგს და პრისცილა ჩანის ორი შვილი, მაქსი და ოგასტი ყავთ და ისინი გამოირჩევიან ძალიან დიდი ქველმოქმედებით. მესამე შვილი წყავთ ნინი, დრედებიანი ლუსი. აა, ძაღლი დავიბენი, უცებ მე გამომეგობრდა. აგას გამომეგობრდა. აგას გამომაზავდი თქო. ფოტოშორის მარკის ძაღლი ახლა შენ რომელიც ახსენე ძალიან პოპულარულია ასევე Facebook-ზე, მას თავისი გვერდი აქვს. ლუსი არ გაბურძგნული. ცოტა ხანი 1-2 წელი რო არ დავარცხო, ეგეთი იქნება.